გამარჯობა. გამარჯობა, გამეცანი? ფაზორის შვილი 15 წლის გოგო. გისურვებ წარმატებებს. მადლობა. მე ვარ გორის აი სოფელი კარბიდან. ოჯახით მივიდეთ სოფლის მეურნეობას. ვცდილობ რომ დავეხმარო მშობლებს ყველანაირად და ხშირად მიწევს ნახეშიც წასვლას მამის ვაკილად. What's going on that beautiful mind? მინდა რომ დროხების გარდა და იმ გარემოს გარდა რასაც მეღერი, უფრო მეტმა ხალხმა გაიგოს როგორ შემიძლია სიმღერა და შემოფას. აბა მე უყურე სიმღერას, ეს ამ სიმღერებში, აბა მოუვარო თუ მოიწა, ბაქში გადავიდნენ იქით და გამარჯობა. გამარჯობა. აბა გაგვეცანით ვინ ხართ? თაზორის შვილი გორის აიონის სოფალი კარპიდან 15 წლის. თაზონ უდა დიხარ წინდა უკან დადექი ერთ ადგილზე. სკოლაში სწავლო? კი. გორში. არა, სოფელში. გარდა სკოლისა, რითი ხარ დაკავებული თქვათ, აი რა გაქვთ ჰობი? მამას ვეხმარები სოფლის მეურნეობაში და მის მაგივრად მიწევს კიდე წასვლა ნახირში ასე რომ ვთქვა. ნახირში დადიხარ? კი. ვაუ. პირველად გამოდიხარ საერთოდ ამ ხელ აუდიტორიის წინაშე. კი. და რას შეგვისრულე? Sam Smith's I'm not the only one. ეგ ახლა ძალიან ხმამაღალი განაცხადია და კაი, თაზო, ისე უნდა იმღერო, ხო იცი რომ ახლა შენ ნახირად არ ვიგრძნოთ აქ თავი. კი. გისმენთ? თართულია Sam Smith-ი. გადარეული ვარ Sam Smith-ზე ჩაულებრივ. თართულია რა. არა, მე იმღერებ შანსი არ არსებობს. მადლობა.